რიცხვით 79 წლის 24 აგვისტო. დღე, როდესაც ვულკან ვეზუვის ამოფრქვევის შედეგად ქალაქ პომპეის სიცოცხლე ერთ წამში დასრულდა. თუმცა თავისი არსებობის შესახებ პომპეიმ ბევრი რამ ისტორიას დაუტოვა. ისტორიას, რომელსაც არქეოლოგები სამი საუკუნეა იკვლევენ. ეროვნული მუზეუმი და იტალიის საელჩო საქართველოში პომპეის საგანძურის გამოფენას ბანის შემდეგ ახლა უკვე თბილისში მასპინძლობს. ექსპოზიციაზე სიცოცხლე და სიკვდილი, დიდებული პომპეი წარმოდგენილია მრავალფეროვანი მასალა პომპეის არქეოლოგიური პარკიდან, რომელიც რომის იმპერიის ქალაქების ყოველდღიურ ცხოვრებაზე ნათელ წარმოდგენას გვიქმნის. პომპეის აღმოჩენებმა მნიშვნელოვანი როლი შეასრულა თანამედროვე ევროპული ესთეტიკის, დიზაინის, სამზარეულოს და სუფრის ტრადიციების ჩამოყალიბებაში. საქართველოს ეროვნული მუზეუმი ამჯერად უკვე თბილისში მასპინძლობს საერთაშორისო გამოფენას სიცოცხლე და სიკვდილი დიდებული პომპეი. პირველად აღნიშნული გამოფენა ბანის არქეოლოგიურ მუზეუმში გაიხსნა, რაც ძალიან სიმბოლურია, იმიტომ რომ ბანი კოლხეთის სამეფოს რელიგიურ ადმინისტრაციული ცენტრი, საერთაშორისო საზოგადოებამ სწორედ ოთარ ლორთქიფანიძის წიგნით ბანი საქართველოს პომპეი გაიცნო და გამოფენის კონცეფციაც სწორედ ეს იყო, რომ გვეჩვენებინა ანტიკური სამყაროსთვის ამ ორი მნიშვნელოვანი ქალაქის ისტორია, მათი დიდებული წარსული და ასევე ტრაგიკული დასასრული. უკვე თბილისში სიმონ ჯანაშიას სახელობის მუზეუმში აღნიშნული კოლექცია განსხვავებული ინტერპრეტაციითა და სცენოგრაფიით არის წარმოდგენილი და დამთვალიერებელ შესაძლებლობა აქვს 7 ნოემბრამდე იხილოს აღნიშნული გამოფენა, სადაც წარმოდგენილია მრავალფეროვანი არქეოლოგიური კოლექცია პომპეის არქეოლოგიური პარკიდან. და ასევე შესაძლებლობა გაქვთ თქვენ ნახოთ არამხოლოდ ნიმუშები უშუალოდ პომპეიში აღმოჩენილი, არამედ სტაბიაში და ოპლანტისში. ეროვნული მუზეუმის რამდენიმე დარბაზში წარმოდგენილია ექსპონანტები, რომლებიც პომპეის მდიდრულ ცხოვრებას და მის ტრაგიკულ დასასრულს ასახავს. გამოფენაზე წარმოდგენილია კედლის მხატვრობის ნიმუშები. სახლის სხვადასხვა ნაწილში აღმოჩენილი მრავალფეროვანი არქეოლოგიური მასალა და ოქრომჭედლობის გამრჩეული ნიმუშები. დამთვალიერებლები გადაინასრულებენ სამყაროში, რომელიც აცოცხლებს ანტიკური ეპოქის იტალიის ერთი ქალაქის ყოველდღიურ ცხოვრებას ახალი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში. ექსპოზიციაზე ასევე წარმოდგენილია ვულკანის ამოფრქვევის შედეგად დაღუპულთა თაბაშირის მოდელები. ასევე გამოფენაზე წარმოდგენილია ბაღის მორთულობა და ეს მარმარილოს ქანდაკებები ოქტავიო კვარციუსის სახლიდან, რომელიც ტერასულად იყო განლაგებული ორ დონეზე. აქ წარმოდგენილია რომაული ოქრომჭედლობის ნიმუშები პომპეიდან და ოპლანტისიდან. მნიშვნელოვანია ის, რომ გამოფენა სწორედ არქეოლოგიური საგანძურის მოპირდაპირე დარბაზშია განთავსებული და დამთვალიერებელ შესაძლებლობა აქვს თვალი გაადევნოს ქართული ოქრომჭედლობის განვითარებას და კიდევ ერთხელ გაიაზროს ქართული კულტურა მსოფლიო კულტურის კონტექსტში. და თქვენ იცით, რომ პომპეიში აღმოჩენილი მასალა გარკვეულად იქნა ინსპირაცია თანამედროვე დიზაინის და იგივე ოქრომჭედლობაშიც, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ეს ერთი მხრივ ცოტა დაუჯერებელიც არის, იმდენად თანამედროვედ გამოიყენება. აღნიშნული გამოფენა წარმოადგენს საქართველოსა და იტალიას შორის მჭიდრო თანამშრომლობის გაგრძელებას 2017-2019 წლებში საქართველოში იტალიის რესპუბლიკის საელჩოს და საქართველოს ეროვნული მუზეუმის ორგანიზებით თბილისის ორ მთავარ საგამოფენო სივრცეში დამთვალიერებელმა არაერთი საერთაშორისო გამოფენა იხილა.